გამარჯობა, ეს დიდი ვეზირია, მე შოთა თხელიძე ვარ. პირველ რიგში მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და ამისთვის ყველას წინასწარ დიდი მადლობა. მე დღეს კვლავ მინდა ვისაუბრო ვენესუელაზე, გამომდინარე იქიდან რომ ეს კვლავ აქტუალური თემაა საერთაშორისო პოლიტიკაში და მინდა შევეხო იმ უცნაურ, მეტნაკლებად უკვე კომიკურ პროცესს, რაც ბოლო დღეებში ვითარდება შეერთებულ შტატებსა და ვენესუელას შორის. მოგეხსენებათ, ამერიკული დელტას ძალებმა ჩაატარეს სპეციალური სამხედრო ოპერაცია ვენესუელის ტერიტორიაზე და შეიძლება ითქვას, რომ ძევლად აიყვანეს პრეზიდენტი ნიკოლას მადურო და გადაიყვანეს შეერთებული შტატების ტერიტორიაზე, კერძოდ ნიუ-იორკის შტატში, სადაც ნიუ-იორკის შტატის სასამართლოს ბრალად აქვს წაყენებული მადუროსთვის ნარკოტერორიზმი და ეს პროცესი უკვე სასამართლო პროცესი დაწყებულია და ამ ბრალდებით, ასე ვთქვათ, განსჯიან ნიკოლას მადუროს და თუ ხდება მის მეუღლესაც. მიუხედავად იმისა, რომ ვენესუელას შეიძლება ითქვას, რომ მოტაცეს საკუთარი პრეზიდენტი, ჯერ ნაადრევია იმის თქმა, რომ შეერთებულმა შტატებმა ეგრეთ წოდებული რეჟიმ ჩეინჯი, იგივე ხელისუფლების ცვლილება მოახდინა ვენესუელაში, გამომდინარე იქიდან, რომ ხელისუფლების დანარჩენი შტოები ვენესუელაში მოქმედია, ფუნქციონირებადია და მათ ფუნქციონირებას ჯერჯერობით არაფერი ემუქრება თვითონ შიდა ვენესუელურ საზოგადოებაში. თავად აღმასრულებელ შტოშიც მთავრობა, ასე ვთქვათ, მოქმედია უკვე დაამტკიცეს ვიცე-პრეზიდენტი გარდამავალ, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლად დულსი როდრიგესი, ასევე მოქმედია თუ სწორად მახსოვს 5 იანვარს, ასე ვთქვათ, განაახლა მუშაობა ვენესუელის პარლამენტმა და ასევე ფუნქციონირებს ვენესუელის სასამართლო. ამიტომ ჯერჯერობით ასე ხელისუფლების ცვლილება არ მომხდარა და რაც თავარია პოლიტიკური ძალა, რომელსაც წარმოადგენდა ნიკოლას მადურო, ეს იქნება გაერთიანებული სოციალისტური მოძრაობა ვენესუელაში. ეს პარტია მის კოალიციურ პარტნიორთან ერთად რჩება, ასე ვთქვათ, უმრავლესობად პარლამენტში, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტური უმრავლესობა აქვს დაახლოებით ბოლო არჩევნებში 2025 წლის არჩევნებში ამ ბოლივარულმა კოალიციამ აიღო 83% ნახევარი არჩევნებში და პარლამენტის ტოტალურ უმრავლესობას ფლობს 285 კაცი ამ პარლამენტში 253 ადგილს ფლობს ეს, ასე ვთქვათ, ჩავიზმოზე დაფუძნებული ბოლივარულ რევოლუციის იდეებზე დაფუძნებული პოლიტიკური მოძრაობები. ამიტომ, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით რთულია საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლების ცვლილება, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს რა განხორციელდა ვენესუელაში. თავად ეს მოცემულობაც აისახა შეერთებული შტატების ლიდერშიპის რიტორიკაში, რომ მაგალითად რთულია ამ შემთხვევაში სისტემური ცვლილების განხორციელება ვენესუელაში, ხელისუფლების ცვლილების კუთხით და ეს გამოიხატა დონალდ ტრამპის განცხადებებში, მაგალითად კორინა მაჩადოს მიმართ, რომ შეიძლება ის სიმპათიური ხალია, მაგრამ მას არ აქვს ხალხში მხარდაჭერა და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია კორინა მაჩადოს ნობელის მშვიდობის პრემიის ლაურეატს დონალდ ტრამპმა არ მისცა. ასევე როგორც დონალდ ტრამპის განცხადებებში, ასევე მარკო რუბიოს განცხადებებში აღინიშნა, რომ შეერთებული შტატები არ გეგმავს რაღაცა ადამდელი არჩევნების რაღაცა თუნდაც ჩატარებას ან დაძალებას არსებული ხელისუფლების. ესეც გამომდინარეობს იქიდან, რომ ჯერჯერობით ვენესუელაში არ არსებობს ისეთი ოპოზიციური ძალა, რომელიც, ასე ვთქვათ, კონკურენტუნარიანია ბოლივარულ რევოლუციის მსოფლმხედველობის მქონე პარტიებთან და ამიტომაც, ასე ვთქვათ, დონალდ ტრამპმა ასახა, გამოთქვა სურვილი რა, პრაქტიკულად განაცხადა, რომ შეერთებული შტატები აპირებს, რომ მართოს ვენესუელა. აი აქ მიუახლოვდით უკვე აი ამ ნახევრად კომიკურ ნაწილს, რაზეც მინდოდა ვესაუბრა აი ამ ნაწილში. მანამდე ვნახოთ თავად დონალდ ტრამპის განცხადება ამ საკითხზე. ჩვენ ვაპირებთ მართოთ ქვეყანა მანამ სანამ არ მოვახდენთ ის უსაფრთხო, შესაბამის და სამართლიან ტრანზიციას. ჩვენ აღარ ვაპირებთ ისეთ სიტუაციაში ყოფნას, როდესაც ვენესუელაში სხვები იყვნენ ჩართულნი და ეს დიდხანს გრძელდებოდა. ეს ტრანზიცია უნდა იყოს სამართლიანი, რადგან ჩვენი ქმედების არსი სწორედ ეს არის. ჩვენ გვიდა მშვიდობა, თავისუფლება და სამართალი ვენესუელელი ხალხისთვის, მათ შორის მათთვის, ვინც შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და სურს დაბრუნდეს საკუთარ სამშობლოში. Venezuela that are now living in the United States and want to go back to their country, it's their homeland. ხო, ამ განცხადებაში ასე ვთქვათ, როგორც გითხარით, შეერთებული შტატები აპირებს ვენესუელის მართვას იქამდე, სანამ
პოლიტიკური სიტუაცია ისე არ მომწიფდება, რითაც კმაყოფილი იქნება მომავალში შეერთებული შტატები. ეს განცხადება არის საკმაოდ ბუნდოვანი განცხადება და შეიძლება ეწოდოს მას სანახევროდ wishful thinking-ი, ანუ სასურველი სცენარი, რომელიც შეერთებულ შტატებს სურს. თუმცა კომიკურობა ამ განცხადებაში მდგომარეობს იმაში, რომ ადგილზე შეერთებულ შტატებს არ ყავს, ასე ვთქვათ, არანაირი წარმომადგენლობა, ის იქნება რაღაცა სამხედრო წარმომადგენლობა, პოლიციური წარმომადგენლობა, ან პოლიტიკური ჯგუფები, რომელიც აი ამ შეერთებულ შტატების ინტერესებს გაატარებს ვენესუელაში, ამიტომ საკმაოდ დიდი კითხვის ნიშანი ჩანს თუ როგორ უნდა მართოს შეერთებულ შტატებმა ვენესუელა, ხო? ეს არის ჯერჯერობით პასუხგაუცემელი კითხვა. და აქ შემოდის შედარებითი ანალიზის მომენტი, მაგალითად, ასე ვთქვათ, მსგავსი ინტერვენცია არ იყო ერაყის შემთხვევაში, მაგრამ რო შევადაროთ მაგალითად ერაყის ინტერვენციას, ერაყის ინტერვენცია საკმაოდ განსხვავებული იყო, ის იყო სრულფასოვანი სამხედრო ინტერვენცია, რომელმაც ასე ვთქვათ, გარდა იმისა, რომ მთლიანად ჩამოშალა სახელმწიფო შტოები ერაყში, შეიძლება ითქვას, რომ დაასრულა რამდენ 10 წლეულოვანი მაშინ ბაასის პარტიის მმართველობა, ეს ბაასის პარტია იყო ერთპარტიული სისტემა არსებობდა მაშინ ერაყში და ბაასის პარტიის გარშემო, ასე ვთქვათ, რეალებდა ერაყის ხელისუფლება თვითონ სადამ ჰუსეინი და შეერთებულ შტატებმა, ასე ვთქვათ, აიღო ბაღდათი, ასე ვთქვათ, გააქცია პრეზიდენტი სადამ ჰუსეინი და სპეციალური წარმომადგენელი პოლ ბრემერი დანიშნა ერაყში, რომელსაც, ასე ვთქვათ, ჩაბარდა გარდამავალი პერიოდი მაშინ ერაყში. ანუ შეერთებულ შტატებს მაშინ ერაყში ყავდა, ასე ვთქვათ, ადგილზე სხვადასხვა ტიპის წარმომადგენლები, რომლებიც განახორციელებდნენ, ასე ვთქვათ, ოკუპაციურ რეჟიმის მმართველობას, ხო? იქ ხო შეიარაღებული ძალები, იქ ხო პოლიტიკური წარმომადგენლობა და რაც თავარია, მე პოლ ბრემერმა პრაქტიკულად თავიდან შეექმნა პოლიტიკური სისტემა ერაყს, რომელიც დღემდე არსებობს, ასე ვთქვათ, რევიზია მოახდინა ბაასისტური პოლიტიკური სისტემის მაშინ და ეს აბსოლუტურად კლასიკური кейსი არის რეჟიმ ჩეინჯის თანამედროვე ისტორიაში. მსგავს ტიპის პროცესს ვენესუელის შემთხვევაში ჩვენ ვერ ვხედავთ, ხო? არ გვყავს სამხედრო შეიარაღება ადგილზე შეერთებულ შტატებში, ვენესუელაში, ანუ დედაქალაქ კარაკასში ხელისუფლება არსებობს როგორც გითხარით, მმართველი პოლიტიკური პარტია, არსებობს მმართველი ხელისუფლება, არსებობს სამთავრობო კაბინეტი, არსებობს სასამართლო და არსებობს საპოლიციო რეჟიმი, საპოლიციო, ასე ვთქვათ, ძალები ვენესუელაში, რომელსაც ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, გამოწვევების წინაშე არ არსებობენ და პირიქით, აი ბოლო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი განცხადება დულსი როდრიგესის, რომ ვენესუელას ახალმა მოქმედმა მთავრობამ გამოსცა განკარგულება, რომ ყველა ის პიროვნება თუ ჯგუფი, რომლებიც შემჩნეული იყვნენ ან ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ხარს უჭერდნენ ნიკოლას მადუროს დაკავებას და შეერთებულ შტატების ინტერვენციას ვენესუელაში, მსგავსი პიროვნებები ან ჯგუფები იქნებიან დაკავებულები და ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ მინი რეპრესიული პროცესი ვენესუელაში უკვე დაწყებულია. შემდეგ ნახეთ ორი საინტერესო განცხადება, რომელიც არის ყურადსაღები და შეიძლება გარკვეული ანალიზი ვაწარმოოთ ამ განცხადებებიდან. პირველი ეს იყო დონალდ ტრამპის პოსტი მის სოციალურ ქსელზე, რომელთაც ის დაემუქრა ვიცე-პრეზიდენტ დულსი როდრიგესს, რომ თუ კი ის არ დაემორჩილება შეერთებული შტატების ბრძანებებს და არ გაატარებს შეერთებული შტატების ინტერესებს, მაშინ მას უარესი ბედი ელის ვიდრე ნიკოლას მადუროს და მეორე განცხადება იყო მარკო რუბიოსი, რომელიც შეიძლება ახლა ჩვენ ნახოთ. Is the United States now at war with Venezuela? ჩვენ არ ვართ ვენესუელასთან ომში, ჩვენ ვართ ომში ნარკოტრაფიკიორ ორგანიზაციებთან. ჩვენ აღვასრულებთ ამერიკულ კანონებს ნავთობის ბლოკადის შესახებ. ჩვენ გვაქვს სასამართლო განკარგულება და სანქციები, რომ დავაკავოთ ნავთობტანკერები და ეს პროცესი გაგრძელდება. ასევე ჩვენ ვიტოვებთ უფლებას თავს დავესხათ იმ ნავებს, რომელთაც ნარკოტიკები შემოაქვს შეერთებულ შტატებში და ტრანსნაციონალური კრიმინალური ორგანიზაციებისგან იმართებიან, მათ შორის დელასოლის კარტელი. ამ კარტელის ლიდერი ახლა დაკავებულია და მას ამერიკული ნიუ-იორკის სამხრეთ უბნის სამართალი განსჯის და ეს ნიკოლას მადუროა. როგორც ნახეთ, მარკო რუბიომ განაცხადა ის, რომ შეერთებულ შტატები ვენესუელასთან ომში არ იმყოფება, რომ ეს იყო მხოლოდ სამხედრო ოპერაცია ნარკოტერორიზმის აღსაკვეთად და იმ ნარკოკარტელის ლიდერის დასაკავებლად, რომელსაც ასე ვთქვათ, შეერთებულ შტატები ნიკოლას მადუროთ
წარმოგვიჩენს ეს ტრამპის და რუბიოს ეს ორი განცხადება გვაფიქრებინებს იმას, რომ შეერთებულ შტატებს მადუროს დაკავების შემდგომი სამოქმედო გეგმა ჯერჯერობით არ აქვს შემუშავებული, იმიტომ რომ უკვე რამდენიმე დღე გავიდა მადუროს დაკავებიდან და შეერთებულ შტატების აქტიობა ვენესუელის მიმართ, ან ვენესუელის წინააღმდეგ ჯერჯერობით არ ჩანს. მსგავსი სიტუაცია გვაფიქრებინებს იმას, რომ შეიძლება შეერთებული შტატების გათვლა იყო შიდა არეულობების დაწყებაზე, რომ მადუროს დაკავება და ესეთი ფორმით მოტაცება გამოიწვევდა შიდა პროტესტის გაძლიერებას, არსებული ხელისუფლების მიმართ, ქუჩაში დაპირისპირებებს და არასტაბილურობის გამოწვევას და ამ არასტაბილურობის შედეგად გარკვეულწილად აი ამ ძალაუფლების ვაკუუმში ასე ვთქვათ, ისეთი ჯგუფების ხელისუფლებაში მოსვლა, რომელიც შეერთებული შტატების ინტერესებს გაატარებდა, მსგავსი ტიპის მოლოდინები შეიძლება პარალელები გავავლოთ ჩარშანდელ მოვლენებთან ისრაელ-ირანის დაპირისპირების დროს, როდესაც ისრაელის მოლოდინი იყო ზუსტად იგივე, რომ მათი გათვლებით, თუკი ისრაელი სამხედრო იერის მიიტანდა ირანის ისლამურ რესპუბლიკაზე, მაშინ მოხდებოდა შიდა პროტესტის გაძლიერება და შიდა არასტაბილურობის გამოწვევა და ამ სახით თეოკრატიული სისტემის საბოლოოდ ჩამოშლა, თუმცა როგორც ირანში მოხდა, ისეთივე სიტუაცია განვითარდა ვენესუელაში, ჯერჯერობით ქვეყნის მასშტაბით არ ჩანს რაიმე შინაარსობრივი სისტემური ან მასშტაბური ტიპის წინააღმდეგობა არსებული ხელისუფლების მიმართ, პირიქით, როგორც კარაკაში, სადაც ყველაზე ასე ვთქვათ დიდია ოპოზიციურად მოაზროვნე ადამიანების წილი ვენესუელაში, ასევე სხვა რეგიონულ ქალაქებში პირიქით მოსახლეობა არის ქუჩაში გამოსული და ითხოვს საკუთარი პრეზიდენტის დაბრუნებას, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რაც მე დასაწყისში ვახსენე, რომ შეერთებული შტატებისთვის საკმაოდ რთული იქნება ბოლივარული რევოლუციის მსოფლმხედველობის რევიზია თავად ვენესუელაში, რომელსაც საკმაოდ დიდი მხარდაჭერა აქვს ჩავიზმის იდეოლოგიას დღეს. მაგრამ შეერთებული შტატების არსენალში არსებობს კვლავ სხვა ინსტრუმენტები ამ კუთხით, მაგალითად ის ენერგობლოკადა, რომელსაც ბოლო კვირების განმავლობაში შეერთებული შტატები ეწეოდა ვენესუელას წინააღმდეგ, რაც გულისხმობდა ტანკერების დაბლოკვას, როგორც ვენესუელიდან მომდინარე ტანკერების, ასევე ვენესუელასკენ მიმავალი ტანკერების. ეს ბლოკადა გრძელდება. ბოლო ინფორმაციით, ვენესუელის სახელმწიფო ნავთობ კომპანია PDVSA-მ საერთოდ შეწყვიტა ნავთობის წარმოება, გამომდინარე იქიდან, რომ ის საერთოდ ვერ ყიდის ნავთობს, ვერ გააქვს სახელმწიფოს ტერიტორიების მიღმა, რაც ასე ვთქვათ, მიანიშნებს იმას, რომ სამომავლო პერსპექტივაში სახელმწიფო ბიუჯეტი შემცირდება, გარკვეულწილად ეკონომიკური და ფინანსური კრიზისი კიდევ უფრო გაღრმავდება ვენესუელაში, რაც მეტნაკლებად ასე ვთქვათ, არასტაბილურობას მომავალში გამოიწვევს. არსებობს მეორე მიმართულებაც, რომ მაგალითად შეერთებულ შტატებს შეუძლია სხვადასხვა ლათინური ქვეყნებიდან იქნება ის მოსაზღვრე კოლუმბია, ეკვადორი თუ ასე შემდეგ, მას შეუძლია რაღაც გასამხედროებული დაჯგუფებების ინტერვენციით მოახდინოს შიდა დესტაბილიზაცია, ესეც იმ შემთხვევაში, თუ კი არსებული ხელისუფლება დულსი როდრიგესის მმართველობით ვერ შეძლებს ასე ვთქვათ საკუთარი ძალაუფლების გამყარებას და ასე ვთქვათ სახელმწიფო ძალადობის განხორციელებას ვენესუელის ტერიტორიაზე. რაც შეეხება თავად შეერთებული შტატების ქმედებებს, შარშა როდესაც დონალდ ტრამპი ხელმეორედ გახდა პრეზიდენტი და მან სახელმწიფო მდივნად დანიშნა მარკო რუბიო, პირველივე აზრი დამკვირვებელს, საერთაშორისო პოლიტიკის დამკვირვებელს გაუჩნდებოდა ის, რომ შეერთებული შტატების პრიორიტეტი საგარეო პოლიტიკაში იქნებოდა დასავლეთ ნახევარსფერო და კონკრეტულად ის ლათინური ქვეყნები, რომლებიც ამ შემთხვევაში შეერთებული შტატების გეოპოლიტიკურ ინტერესებს ურჩობდნენ ჭყალებში, იგულისხმება აქ ვენესუელა, კუბა, ნიკარაგუა, შეიძლება აქ მოვიაზროთ კოლუმბიაც, მექსიკა ნაწილობრივ და ეს აზრი თანდათანობით კიდევ უფრო მწიფდებოდა და უფრო აქტიური ხდებოდა და უკვე ზაფხულის ბოლო პერიოდიდან, თუ სწორად მახსოვს აგვისტოს პერიოდიდან ვენესუელაზე წნეხი შეერთებულ შტატებმა თანდათანობით ვთქვათ გაზარდა და აი სექტემბრიდან მოყოლებული ვხედავდით თავდასხმებს ეგრეთ წოდებულ ნარკოტრაფიკიო ნავებზე კარიბის ზღვაში, რომლებიც რეალურად მოძრაობდნენ ვენესუელისა და ტრინიდად და ტობაგოს საზღვაო წყლების მიდამოებში და თავდაპირველი მიზეზი სწორედ ეს იყო გაცხადებული, რომ შეერთებული შტატების ინტერვენცია ვენესუელაში საჭირო იყო ნარკოტრაფიკინგის და ნარკოწარმოშობის ასაკრძალად და შემდგომ შეიცვალა ეს ვთქვათ მიზეზი ბრალდებები გაჟღერდა, რომ ვენესუელაში არის ჰეზბოლა და ირანი და ის ამ შემთხვევაში ვენესუელა წარმოადგენს რეგიონულ საფრთხეს შეერთებული შტატებისთვის და ბოლოს უკვე საბოლოოდ აღარ დაიმალა რეალური მიზეზი, რის გამოც შეერთებულმა შტატებმა მსგავსი ტიპის ვთქვათ დიპლომატიური, ეკონომიკური თუ სამხედრო
წნეხის გაზა და გადაწყვეტა ეს იყო ნავთობის საკითხი. ამ თვეების განმავლობაში პრაქტიკულად არავის უხსენებია დემოკრატიის დამყარების აუცილებლობის შესახებ ვენესუელაში. რეალურად არც ერთი პოლიტიკური ლიდერი ამერიკულ პოლიტიკურ ესტაბლიშმენტში არ გამოსულა და მსგავსი მიზეზი არ დაუსახელებია შეერთებული შტატების პოტენციური ინტერვენციისთვის ვენესუელაში. პირიქით, როგორც ვახსენე, მთავარ მიზეზად სახელდებოდა ნარკოტრაფიკინგის აკრძალვა, ნარკოტიკების იმპორტის შეზღუდვა, იმპორტის ხმამაღალი ნათქვამია შეერთებულ შტატებში და სწორედ ამიტომ ხორციელდებოდა ის ათეულობით თავდასხმა კარიბის ზღვაში აი ამ ნარკოტრაფიკიორ ნავებზე, როგორც ვახსენე, მიზეზი იყო ასე ვთქვათ, ირანული საფრთხე კარიბის ზღვაში და შემდგომ გაცხადებული თავარი მიზეზი ეს იყო ნავთობი. დემოკრატიის გავრცელების საგარეო პოლიტიკა მით უმეტეს უადგილოა მაშინ, როდესაც დონალდ ტრამპის მთელი პოლიტიკური კარიერა აგებული იყო პრეზიდენტ ბუშების კრიტიკაზე და მათ სამხედრო ინტერვენციაზე ერაყში დემოკრატიის გავრცელების მიზეზით და ზოგადად თავად დონალდ ტრამპი არის შეერთებულ შტატებში ბრალდებული დემოკრატიის შეზღუდვისა და ავტორიტარული ტენდენციების გაძლიერებისთვის და ამ ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიაშიც პრაქტიკულად ნახსენები არ იყო სიტყვა დემოკრატია, არა თუ ასე ვთქვათ პრინციპად, არამედ ღირებულებათაც არ იყო მოხსენიებული და იმ ბოლო განცხადებებიდან გამომდინარე კიდევ უფრო უადგილო ხდება დემოკრატიის გავრცელების პრინციპი, როდესაც დონალდ ტრამპი მსგავსი, ასე ვთქვათ, სამხედრო ინტერვენციებით, სპეცოპერაციებით ემუქრება როგორც კოლუმბიის პრეზიდენტს, ასევე დანიის ანექსიას, კუბას და შეიძლება მომავალში ნიკარაგუასაც. ვენესუელას თავზე დატრიალებული მოვლენების კონტექსტში შეიძლება განვიხილოთ თავად თეთრსახში მიმდინარე ძალაუფლებრივი დაპირისპირება, კერძოდ სახელმწიფო მდივან მარკო რუბიოსა და ვიცე-პრეზიდენტ JD Vance შორის, რომელებიც მეტნაკლებად განსხვავებული, ასე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკური მსოფლმხედველობის პიროვნებები არიან. JD Vance არის მეტნაკლებად ანტიინტერვენციონისტული პოზიციების მქონე პოლიტიკოსი, რომელიც არ ემხრობა შეერთებული შტატების სამხედრო მოქმედებებს გლობალური მასშტაბით. ის კონცენტრირდება თავად შეერთებული შტატების შიდა პოლიტიკაზე და შიდა პრობლემების მოგვარებაზე ორიენტირებული და არ სურს რომ ხარჯები და ყურადღება მიედინებოდეს საგარეო მიმართულებით, ხოლო მარკო რუბიო ბოლო 20-25 წელიწადია წარმოადგენს რესპუბლიკური პარტიის ნეოკონსერვატიულ ფლანგს და გასულ წელს, როდესაც ის გახდა სახელმწიფო მდივანი, ბევრს გაუკვირდა კიდევაც თუ რატომ შეარჩია დონალდ ტრამპმა მარკო რუბიო ამ თანამდებობაზე, მაშინ როდესაც ასე ვთქვათ სამშვიდობო რიტორიკა ჰქონდა წინა საარჩევნო პერიოდში დონალდ ტრამპს და ის ასე ვთქვათ ომების დასრულებით იქადინდა თავს. ვენესუელის кейსით მარკო რუბიო შეეცადა დონალდ ტრამპისთვის დაემტკიცებინა ის, რომ ნეოკონსერვატიული მსოფლმხედველობა და მსგავსი ტიპის საგარეო ქმედებები უფრო ეფექტური და სარგებლიანია შეერთებული შტატების სიდიადის დასაბრუნებლად, რასაც შეერთებული შტატების საზოგადოებას დონალდ ტრამპი დაპირდა, ეგრეთ წოდებული Make America Great Again და ასევე ის სარგებლიანია თავად შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის, როგორც რეიტინგის კუთხით, ასევე ისტორიული მეხსიერებისთვის და ის პროცესები, რომელსაც ბოლო დღეებში ჩვენ უყურებთ, შეიძლება ითქვას, რომ თავიდან ბოლომდე დაგეგმილი და აღსრულებული იყო მარკო რუბიოს მიერ. ამაზე მიანიშნებს ისიც, რომ შეერთებულმა შტატებმა რაღაც დანიშნა ვენესუელის დროებით ადმინისტრატორად, მანამდე სანამ ისეთი ხელისუფლება არ იქნება ვენესუელაში, რომელიც შეერთებულ შტატებს მოეწონება, თავად მარკო რუბიო, ესეც რაღაც კომიკურ ჟანრს განეკუთვნება, იმიტომ რომ პრაქტიკაში ეს ასე ვთქვათ, ადმინისტრატორობა როგორ უნდა განხორციელდეს, ჯერ უცნობია. შესაბამისად, JD Vance-სა და მარკო რუბიოს შორის დაპირისპირება შეიძლება შეფასდეს ნეოკონსერვატიზმსა და ანტიინტერვენციონისტულ მსოფლმხედველობებს შორის დაპირისპირება, სადაც ამჯერად გაიმარჯვა ნეოკონსერვატიზმმა, რაც როგორც ჩანს მოეწონა დონალდ ტრამპს, გამომდინარე აი მისი ეფექტურობის და გამომდინარე და მისი განცხადებებიც მიანიშნებს იმას, რომ მსგავსი პოლიტიკები, როგორც ვახსენე, მოსწონს და შეიძლება შეერთებულმა შტატებმა მისი პრეზიდენტობის პერიოდში განაგრძოს მსგავსი ქმედებები, როგორც ვახსენე, მთავარი სამიზნეები არის დასავლეთ ნახევარსფეროში, კოლუმბია, კუბა, ნიკარაგუა და გრენლანდია. აქვე საინტერესო განცხადება გააკეთა თავდაცვის მდივანმა, უკვე ომის მდივანმა პიტ ჰექსეტმა, რომელსაც მოусმინოთ ახლა. ჩვენ ათწლეულები გავატარეთ ფინანსების ხარჯვასა და სისხლის ზღვრაში, ისე რომ ეკონომიკური სარგებელი არ მიგვიღია. პრეზიდენტმა ტრამპმა ეს მიდგომა შეცვალა. მას სურს სტრატეგიული ქმედებები, რითაც ხელი მიგვიწვდება დამატებით სიმდიდრესა თუ რესურსებზე, ისე რომ ამერიკული სისხლი არ დავღვაროთ. ეს არის ძალიან ყურადსაღები და მამაცი გადაწყვეტილება. ეს ოპერაცია ამერიკულმა სამხედროებმა წინასწარ დაგეგმეს და შემდგომ წარმატებით განახორციელეს. ეს მიდგომის სრული ცვლილებაა, რითაც ამერიკელი ხალხი ისარგებლებს.
ვენესუელას სიმდიდრის და განვითარების გამოცდილება აქვს, მაგრამ ეს საშინელმა მმართველობამ ვენესუელელ ხალხს მოპარა. ჩვენ გვინდა მათ დავეხმაროთ და ასევე ამით დავეხმაროთ ამერიკასაც, დასავლეთ ნახევარსფეროში, რომ აღასრულოს მონროს დოქტრინა. ჩვენ მოკავშირეებთან ერთად ჩვენი სიძლიერით დავამყაროთ მშვიდობა, როგორც ეს გასულ ღამეს მოვახერხეთ. ტექსეტის ამ განცხადებიდან შეიძლება დავასვათ ის, რომ შეერთებული შტატები მომავალში უარსიტყვის სრულფასოვანი ომის წარმოებაზე გამომდინარე იქიდან, რომ ის არ არის პოლიტიკურად მომგებიანი, პირიქით წამგებიანია, არც ხალხით ეფექტურია და არც შედეგზე ორიენტირებული, დროში გაწელილი და შეიძლება პირიქით არცხი გამოიწვიოს შეერთებული შტატებისთვის, რომელიც არაერთხელ მომხდარა და მომავალში შეერთებული შტატები შეეცდება მსგავსი ტიპის სპეციალური სამხედრო ოპერაციების წარმოებას და რომელიც ორიენტირებული იქნება პოლიტიკურ ისტაბლიშმენტზე, პოლიტიკურ ლიდერშიპზე ამა თუ იმ ქვეყნის, რომლებიც წინააღმდეგები იქნებიან შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკის. მსგავსი ტიპის მიდგომა რეალურად არის ნეოკონსერვატიული მსოფლმხედველობის დააპდეიტება, ახალ საფეხურზე აყვანა, რომელსაც შეიძლება უწოდოთ ნეოკონსერვატიზმი სტეროიდებზე. ბოლო დღეებში არაერთხელ ითქვა ის, რომ ვენესუელაში მომხდარმა მოვლენებმა პრაქტიკულად საბოლოოდ ჩამოშალა ერთსაუკუნოვანი საერთაშორისო სისტემა. თუმცა მსგავსი ტიპის იმპერიული ქმედებები შეერთებული შტატებისგან უცხო არ არის. შეიძლება მაგალითად გავიხსენოთ მანუელ ნოერიეგას შემთხვევა, შეიძლება გავიხსენოთ თანამედროვე ეპოქაში სადამ ჰუსეინის შემთხვევა, იგივე მუამარ კადაფის შემთხვევა, სადაც სხვადასხვა ასე ვთქვათ ბრუტალური სახით მოხდა სხვა სახელმწიფოს ლიდერების დაკავება, დაპატიმრება, ან მათი ლიკვიდაცია. თუმცა, როდესაც საუბრობთ საერთაშორისო სისტემის ჩამოშლაზე, მხოლოდ მსგავსი ტიპის ქმედებები არ განაპირობებს ამას. პირველ რიგში აქ უნდა ვახსენოთ საერთაშორისო სამართლის პრინციპი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ დღეს აღარ არსებობს. გასულმა წელმა ეს კიდევ ერთხელ დაგვანახა, იგივე ისრაელ-ირანის კონფლიქტმა, იგივე ღაზაში მიმდინარე მოვლენებმა. მეორე, აქ არის მნიშვნელოვანი, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა პრაქტიკულად დაკარგეს ფუნქცია, თუ კი საერთაშორისო სამართლის ნორმებს არ იცავს არც ერთი სახელმწიფო, მაშინ ის ორგანიზაციები, რომლებიც ეფუძნებიან ამ სამართალს, ისინი კარგავენ შინაარსს და განსაკუთრებით ასე ვთქვათ, შინაარსი დაკარგა მთავარმა ორგანიზაციამ გაერომ, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ დღეს არის მხოლოდ რაღაც პოლიტიკური ფორუმი, სადაც საერთაშორისო ლიდერები იკრიბებიან და საკუთარ აზრებს ცვლიან. ორგანიზაცია გარკვეულ ტიპის გადაწყვეტილებებს უკვე შეიძლება ითქვას, რომ ქვედა დონეზეც კი ვეღარ იღებს, თუ რაღაც უმაღლეს დონეზე, უშიშროების საბჭოს დონეზე არ ჩავთვლით და ისიც უნდა ვახსენოთ, რომ შეერთებული შტატები უკვე თანათანობით ამცირებს დაფინანსებას გაეროს მიმართ, მთავარი დაფინანსებელი შეერთებული შტატები იყო და თუ ასე ვთქვათ, ეს ბიუჯეტის შემცირება გაგრძელდა, გაეროს არსებობა დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ. ასევე აქ არის მნიშვნელოვანი საერთაშორისო ვაჭრობის საკითხი. საერთაშორისო ვაჭრობა, თავისუფალი ვაჭრობა პრაქტიკულად აღარ არსებობს. თავისუფალი საერთაშორისო ვაჭრობა თავის დროზე, თანამედროვე ეპოქაში შექმნა შეერთებული შტატებმა, გამომდინარე იქიდან, რომ ის მის ეკონომიკური ინტერესებს ემსახურებოდა, თუმცა ბოლო წლების სატარიფო დაპირისპირებებმა ეს ასე ვთქვათ, საერთოდ თავისუფალი ვაჭრობის პრიმატი პრაქტიკულად დაასრულა საერთაშორისო ურთიერთობებში. ასევე შეიძლება ითქვას, რომ დასასრულს უახლოვდება თავისუფალი საზღვაო ნავიგაცია, რომელიც ასე ვთქვათ, ხელშეუხებელი თემა იყო აქამდე, კაპიტალისტურ ეპოქაში, ბოლო თვეებში მიმდინარე მოვლენებმა აჩვენა ისიც, რომ თავდასხმება ტანკერებზე, ტანკერების დაკავება, რაღაცა პირატული სახით გატაცებამ განაპირობა ის, რომ ასე ვთქვათ, არც ერთი კერძო სავაჭრო გემი უკვე აღარ არის დაზღვეული, ასე ვთქვათ, მსგავსი ტიპის თავდასხმისგან, რაც ასე ვთქვათ, როგორც ვახსენეთ, საფრთხეს უქმნის თავისუფალ საზღვაო ნავიგაციას. აქვე უნდა ვახსენოთ ისიც, რომ საერთაშორისო სისტემაში მთავარ გეოპოლიტიკურ აქტორებს შორის პრაქტიკულად აღარ არსებობს არც ერთი გლობალური უსაფრთხოების საკითხზე სტრატეგიული შეთანხმება, რითიც მოხდება იარაღის კონტროლი, განიარაღების პროცესი, ბირთვული იარაღის შემცირების პროცესი. ეს ასე ვთქვათ, ჩარჩო ხელშეკრულებები აღარ არსებობს, ამ ხრივათაც გარკვეულწილად ლიმიტები მოხსნილია, რაც გლობალური უსაფრთხოების ასე ვთქვათ, დამატებით ძირითად გამოწვევას უქმნის და რაც ასე ვთქვათ, ანტიპოდია იმ საერთაშორისო სისტემის, რაც არსებობდა, დაახლოებით შეიძლება ვთქვათ, რომ 1960-იანი წლებიდან მოყოლებული და ბოლოს შეერთებული შტატების ქმედებამ ვენესუელის მიმართ აჩვენა ის, რომ დღევანდელ ეპოქაში უკვე არც ერთი პოლიტიკური ლიდერი აღარ არის დაცული, აღარ გრძნობს თავს უსაფრთხოდ და არც ერთ პოლიტიკურ ლიდერს აღარ აქვს საერთაშორისო უსაფრთხოების გარანტიები, რაც რეალურად გამოიწვევს მომავალში ამა თუ იმ ქვეყნის მილიტარიზაციის ხარისხის გაზრდას, შიდა პოლიტიკების სეკურიტიზაციას
და მსგავსი ტიპის პროცესი, ასე ვთქვათ, ტენდენციები შიდა პოლიტიკურ სისტემაში და ასე ვთქვათ, სამეზობლო პოლიტიკებში, ასე ვთქვათ, რეგიონული კონფლიქტების წარმოშობის მიზეზად შეიძლება გახდეს. შეიძლება დღევანდელობა შეფასდეს, რომ დღეს ჩვენ ვიმყოფებით საერთაშორისო სისტემაში ქაოსის კარიბჭესთან. დღეისათვის სულ ეს იყო, შეგახსენებთ, რომ მოიწონეთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი ეს დიდი ვეზირია, მე შოთა თხელიძე ვარ დროებით.